Თბილისის მერია ქალაქის განვითარების სტრატეგიაზე მუშაობს, რომელიც მიზნად რამდენიმე გრძელვადიანი პროექტის თავმოყრას ისახავს. ამ სტრატეგიის უმთავრესი მიზანი კი უცხოელ დამთვალიერებელთა რაოდენობის ზრდაა. დედაქალაქის მერია მაღალი დონის ტურისტული ინფრასტრუქტურის შექმნასა და ძველი თბილისის რეაბილიტაციას გეგმავს, რადგან უცხოელი ვიზიტორები თბილისით ყველაზე ხშირად მისი სიძველის გამო ინტერესდებიან. Ერთ-ერთი პრიორიტეტი ამ მიმართულებით, ასე ვთქვათ, ქალაქში შემდგომი განვითარებისთვის იქნება აუცილებლად მეტი ვიზიტორის მოზიდვა ჩვენს ქალაქში და ეს ნიშნავს როგორც ასე ვთქვათ თვითონ ინფრასტრუქტურის შექმნას, ტურისტული ინფრასტრუქტურის შექმნას, სხვადასხვა მასალების მომზადებას, მაგრამ ამის გარდა ნიშნავს ეს ჩვენთვის ძველი ქალაქის რეაბილიტაციას, იმიტომ რომ ამით ხდება თბილისის იდენტიფიკაცია და ეს არის მნიშვნელოვანი, ამის სანახავად შეიძლება ბევრი ტურისტი ჩამოვიდეს და ჩამოდის პრინციპში კიდევაც. ეს არის ერთი მიმართულება, ასე თქვა სტრატეგიის მეორე მიმართულება, თუ როგორ შევძლოთ დიდი ღონისძიებების მოზიდვა. საქართველოს ხელისუფლება ტურიზმს ქვეყნის ეკონომიკური განვითარების ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად ასახელებს და ამ კუთხით უკვე გარკვეული ნაბიჯებიც გადაიდგა. მაგალითად, 2009 წელს თბილისის ბრენდირების შემდეგ, როდესაც დედაქალაქის სლოგანი „ქალაქი, რომელსაც უყვარხარ“ გახდა, მასშტაბურმა რეკლამამ ქვეყანაში ტურისტების რაოდენობის ზრდას შეუწყო ხელი. Однозначно буду совершенно вспоминать о людях, которые очень, ну, мне кажется, у русских и грузинов не было между народами в отношениях никаких проблем. Я буду вспоминать о людях, я буду вспоминать о прекрасной еде, я буду вспоминать об очень красивой природе, которую мы правда видели в дожде, но тем не менее. И, конечно, о прекрасных, совершенно прекрасной архитектуре, которая, к очень большому сожалению, находится в часто в очень плачевном состоянии, но потрясающе красивый город, и мы получили огромное удовольствие, проведя в нем несколько дней. There's a very large university. I mean, there's a, I think it has 30,000 students or more, right? This is by far the largest university in this area. Прекрасный старинный город, и думаю именно о вот тех событиях, вот которые, так сказать, у вас в стране, о том, что изменилось все, кроме вот старины, кроме этого вот величия. Ничеули варо и сари чвени. Цминдеси адгили. Да дресац чемтвис Тбилиси ари мтацмин. Садац чвени гамоченили. Ყველა ადამიანი იქ განისვენებს, რა თქმა უნდა, და ქვეყნის ბრენდირება, როგორც მარკეტინგის მიმდინარეობა, მე-20 საუკუნის 90-იან წლებში ჩამოყალიბდა, რაც ტურისტულ სფეროში კონკურენციის ზრდით იყო გამოწვეული. მარკეტოლოგ კახა მაღრაძის განმარტებით, ქვეყნის ბრენდირება შესაძლოა არა მარტო არსებული რესურსების რეკლამირებით, არამედ ქვეყანაში ტურისტებისთვის საინტერესო სიახლეების შექმნითაც, რაც ბაზრის შესწავლისა და ადგილობრივი რესურსების გათვალისწინებით უნდა მოხდეს. სერიოზულად არის გასაკეთებელი ჩვენი დაკვირვებით country branding-ი, ამ country branding-ის ერთ-ერთი ნაწილი უნდა იყოს თბილისი, რომელსაც უდაოდ ძალიან დიდი პოტენციალი გააჩნია მარკეტინგული, ტურისტების მოზიდვის კუთხით და ამის გამოყენება აუცილებლად უნდა მოხდეს და უნდა მოხდეს პირველ რიგში იმ განსაკუთრებული მახასიათებლების პოვნის ან მოფიქრების ან ახლახლა შეფუთვის გზით, რომელიც ჩვენ ქვეყანას და ჩვენ დედაქალაქს გააჩნია რა. ონთაკ მთავარი არის მაინც უცხოელი ტურისტების სერიოზული სეგმენტაცია. იმიტომ რომ ტურისტი არ არის ერთგვაროვანი ადამიანი, ხო? სხვადასხვა სახის, სხვადასხვა მოთხოვნილების, სხვადასხვა კომპონენტების, ასე ვთქვათ, მოყვარული ტურისტები არსებობენ. სოფლიოს ყველა ისტორიულ ქალაქს თავისი სავიზიტო ბარათი აქვს: პარიზ, ეიფელის კოშკი, ლონდონს ბიგ ბენი, რიო დე ჟანეიროს ქრისტეს ქანდაკება და სხვა. თბილისისთვის ასეთი რამდენიმე შეიძლება იყოს: მთაწმინდა სამების საკათედრო ტაძარი, ნარიყალა თავისუფლების მოედანი, ადგილი, საიდანაც ვარდების რევოლუცია დაიწყო. არქიტექტორი ირაკლი როსტომაშვილი თვლის, რომ თბილისში მსგავსი დატვირთვის არქიტექტურულ ნაგებობად შესაძლოა კომუნისტების დროს დანგრეული მეტეხის, იგივე ვირის ხიდი ყოფილიყო, რომელიც ქალაქის ისტორიის ნაწილი იყო. მისი აზრით, მეტეხის, იგივე ვირის ხიდის აღდგენა დედაქალაქის არქიტექტურული ისტორიის აღდგენა იქნება. როსტომაშვილის განცხადებით, დედაქალაქის ნაგებობები ერის კულტურას უნდა აღწერდეს. მე მგონია, რომ ეს თემა იყო მეტეხის ხიდი, რომელიც აღარ არის, დაინგრა, მეგრეთოდებული ვირის ხიდი და ეს იყო ისეთ საერთოდ თბილისის ფუნქციის არაჩვეულებრივი
განმარტება იყო. თბილისის არის გეოგრაფიულად მოიხსენება მდებარეობს აზია-ევროპის დამახასიათებელი ადგილი. Და ეს მეტეხის ხიდი, ვირის ხიდი იყო სიმბოლო, წარმოედგინეთ მეტეხის ტაძარი და მტკვრის მარჯვენა სანაპიროზე იყო მეჩეთი, რომელიც კომუნისტებმა 1956 წელს დაანგრიეს. ეს არის არაჩვეულებრივი სიმბოლო, თქვათ, აი ამ კულტურთა დიალოგისა და რითაც ჩვენ ქართველები და თბილისელები ვამაყობთ ჩვენი ამ ტოლერანტობისა და შემწყალობობისა ნებისმიერი რელიგიის. 2000 წელს საქართველოს დაახლოებით 1,000,000 ტურისტი ეწვია, 50%-ით მეტი ვიდრე წინა წელს. მათი დაახლოებით 40% დედაქალაქსაც სტუმრობს. წელს კი საქართველოს მთავრობა ვიზიტორთა რიცხვის 2,000,000-მდე გაზრდას ელის. ცხადია, ამ ოპტიმისტურ პროგნოზებში დიდი წვლილი საქართველოს დედაქალაქს უჭირავს.